გიგა იყო ჩემი მეგობარი. ეს არის დიდი პროვოკატორების სიტყვასიტყვით გეუბნები ჩაიწერე ეს. ინტრიგანების მოგონილი, რომ მეგრელს დაუპირისპირონ მეგრელის სახელი, მიხდით? ოდა ამის ამ უბიწო ბიჭის იმას ხმარობენ, კაცო სახელს იყენებენ ამაში. მიხდით? მეორე მსოფლიო ომის აღმოჩენა იყო ლავრენტი ბერია, კაცო. ეს ჯერ ერთი ამ ქუჩას ქვია მარშალ ბერიას სახელი. სოფლიოში არც ერთი სამხედრო უმაღლესი წოდება არ აკლდება ადამიანს ნებისმიერ დასახელების დროს. მაგის სახელს თუ რამე დაარსდება, ყოველთვის იხსენიებენ მაგის სამხედრო წოდებას. ეს არის მარშალ ბერიას ქუჩა. და როგორ ფიქრობთ, ქუჩის მცხოვრებლების აზრი როგორია თქვენი მეზობლების კონკრეტულად? რა შეკია კაცო, უამრავს მე ვისაც ვიცნობ, იციან რომ ეს მართლა საამაყო პიროვნება იყო, კაცო.